სამაის მსოფლიო თავისუფალი პრესის დღეს აღნიშნავს. ასეთი გადაწყვეტილება 1993 წლის 21 დეკემბერს გაეროს გენერალურმა ასამბლეამ მიიღო. გადაწყვეტილების წინაპირობას კი 1991 წლის 3 მაისს ნამიბიის დედაქალაქ მინთუკში გამართული რეგიონული სემინარი და მასზე მიღებული მნიშვნელოვანი დოკუმენტი იყო. Seminaris Parglepsi Afrikeli Journalistebi Sheikribnen da Soret Mat Meires egretsodebuli Windhukis Deklaratsia, romlitats mouzodes kveqnebis mtavrobebs presis tavisuflebisa da misi demokratiuli khasiatis usrunmelqopa. Ra gamoqvebebis tsineshe dgas kartuli media, ras pikroben chveni regionis journalistebi da arasamtavrobo sektoris tsarmomadgenlebi. საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის საინფორმაციო სამსახურის უფროსის მოადგილე მაია მერკულაძე ამბობს, რომ მნიშვნელოვანია ჟურნალისტებმა პასუხისმგებლობითა და პროფესიონალიზმით სიტყვისა და გამოხატვის თვალსაზრისით არსებული გარემო შევინარჩუნოთ, დავიცვათ და გავაძლიეროთ. Თუკი ქართული მედია არ გაითავისებს იმას, რომ პასუხისმგებლობა არის აუცილებელი, სტანდარტის გაძლიერება, თვითრეგულირების მექანიზმების გაძლიერება და ამხრივ სანდოობის გაზრდა შესაძლებელია ცალკეულ ჯგუფებს, მათ შორის ხელისუფლებას გაუჩნდეთ სურვილი რეგულირების მექანიზმის ამოქმედების და ეს იქნება უკან გადადგმული ნაბიჯი, რასაც წლების განმავლობაში რითაც თავი მოგწონდა, რითაც რაღაცებს მივაღწიეთ კიდეც და ჩვენ სამეზობლოში განსაკუთრებული ადგილის მოპოვება შევძელით. საერთაშორისო უფლებადამცველი ორგანიზაციის Freedom House-ის ახალ ანგარიში საქართველო კვლავაც ნაწილობრივ თავისუფალი ქვეყნების კატეგორიაში მოხვდა. ანგარიში აღნიშნულია, რომ ჩვენი მედია გარემო საჭიროებს დაკვირვებას, რადგანაც ის უახლოვდება მნიშვნელოვან გარდამტეხ ნიშნულებს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რეგიონული ოფისების მენეჯერი მალხაზ ჭკადუა ამ შეფასებას იზიარებს. Freedom House-ის შეფასება იყო ძალიან ადეკვატური. Da ist oder die ist ganz komplett begeistert hier, da ist packt er begeistert hier, nur muss er schon so obrot bolor am denn immer Chania sakatoloshi. Kurz an das kommt auch alles die Karge Media mal schon ein bisschen orientiert ist, torbet die Sache schon ein bisschen gom. Mara schon gom, es hat Shades wala, wer wird kriegen, dramatisch Shades wala, aber gram sakatolos Maßstab ist kommen kurz ein bisschen, Prinzip ist schon ein bisschen dramatisch. Schon ein Media Pluralismus da, also du hast გამჭვირვალობა არის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი როგორც ქვეყნისთვის. ამიტომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სწორედ ის შეფასებები, რაც მედიასთან დაკავშირებით კეთდება. Და სამწუხაროდ ისევ ხედავთ რას, რომ პოლარიზაცია იზრდება მედია საშუალებებს შორის. ერთ-ერთ მნიშვნელოვან გამოწვევად მედია პოლარიზებას ასახელებს ჟურნალისტი ჯაბა ანანიძეც. კიდე უფრო მცირდება და კიდე უფრო დეფიციტური ხდება თავისუფალი მედია ორგანიზაციები დღეს. Და ძირითადად ეგ არის დამოკიდებული იმაზე, რომ მედია არის ან პოლიტიკური გავლენის ქვეშ, ან რაღაც პოლიტიკური იდეოლოგიური გავლენის ქვეშ. Და ამას მივყავართ იქამდე, რომ მედია არის პოლარიზებული, ან ერთ მხარეს, ან მეორე მხარეს და შესაბამისად ეს ქმნის სწორედ იმ გარემოს, როცა მომხმარებელი ნაკლებად ენდობა მედიას. მეორე უმნიშვნელოვანესი გამოწვევა, რაც ასევე მინდა რომ გავამახვილო ყურადღება, ეს არის რუსული პროპაგანდა, რომელიც აქტიურად მუშაობს. Რეკლამის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებას ასახელებს მედია გარემოს მთავარ გამოწვევად TV25-ის საინფორმაციო სამსახურის უფროსი სულხან მესხიძე. დღეს ქართული მედია არის საკმაოდ დიდი გამოწვევების წინაშე. მე ერთ-ერთ მათგანს გამოვყოფთი, ეს არის რეკლამის შესახებ კანონი პრობლემა, რომელიც ქართულ მედიას ძალიან აწუხებს დღეისათვის და კერძო მაუწყებლები არიან ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე. ფაქტობრივად ამ კანონის შედეგად ერთი კომპანია მიიღებს სარგებელს და რამდენიმე მცირე ტიპის მაუწყებელი შესაძლოა დარჩეს შემოსავლის გარეშე, რაც შემდგომში აისახება მედიის სახარისხზე საქმიანობაზე. როგორც თამარ მამეიშვილი ბათუმის დემოკრატიის სკოლის წარმომადგენელი ამბობს, მყიფე დემოკრატიის პირობებში მნიშვნელოვანი ფაქტორია ძლიერი მედია, რაც პირდაპირ კავშირშია მედია პლურალიზმთან. ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლის შემდეგ თითქოს იხსნება სივრცე, ხო, მედიისთვის და უფრო მეტი საშუალება არის შეიქმნას ახალი მედია გარემო, მედია არხები და იყოს მედია გარემო უფრო მრავალფეროვანი. ამ მხრივ წინსვლა არ გვაქვს და პრინციპში მაინც პოლარულია, ხო, მედია სისტემა და გვაქვს წამყვანი არხები, რომლებიც ერთმანეთის კონკურენციაზე აგებენ დღის წესრიგს და პრინციპში მათი დღის წესრიგს განსაზღვრავენ პოლიტიკური პარტიები, რაც ასევე გამოწვევა არის დღეს მედიისთვის.
აღსანიშნავია, რომ UNESCO-ს ინიციატივით 1997 წლიდან ყოველ 3 მაისს გილერმო კანოს სახელობის პრესის თავისუფლების პრიზის გადაცემის ცერემონია ტარდება. პრიზის გადაცემით UNESCO პატივს მიაგებს ადამიანს, ორგანიზაციას ან დაწესებულებას, რომელსაც განსაკუთრებული წვლილი მიუძღვის პრესის თავისუფლების დაცვასა თუ წახალისებაში. Priorität im Journalistepsa da Media Sachuale Bepsenichebat, Romaltats Presses Tausuplebis Datsua, Gansakutrobit Sashish Pirobepschutzert.